Алло. Давайте тохни. Очевидь. გამწევის განმავლობაში ქალები ამტანებს გახდნენ და გამტანებიც. თეთრების კერა მართლა არ ვიცოდი. და გავითვისეთ უკვე. უკან დასახევი გზა არ მქონდა. 30 წუთის მერე ბაზარში ვარ დაგდებული აგან. პირველი ვინც გავა აქტიური და ვინც ჩემს გვერდით იყვნენ ეს იყვნენ ქალები. მე ხლა ვალდებული ვიქნები როგორც საკრებულოს დეპუტატი ამ პრობლემებისთვის ვიბრძოლო და მე გადავწყვიტე პოლიტიკაში წასვლა. ტაბზანდი მიბზანდი მადლობს. ევროპული ტიპის პატარა ქალაქის მოწყობა ძალიან კარგად შეიძლება ოზურგეთში. მე უნდა ვიყო საკრებულოში, რადგან ძალიან მიყვარს ჩემი სოფელი.